გამოიტანე განაჩენი მე ვდგავართ ხეს წინ ვით ჟანა დარკე ორლიანის ქალწული წმინდა ზეციდან შვებად მარიამის სიტყვები მესმის ბორბო ვერაგიტანს შენ მეუფე ქალღმერთა თქმდა იცით რამდენი ქალის ტვირთი ვატარე მარტომ ხან ცეზარს ხვდი ნების სალში ხანაც ურიელს სწორედ ამიტომ სიცოცხლისას არც ერთსამს არ თმობ თქვენ ხომ არ იცით რამდენ მონაკს ტვინი ვურიე თქვენ რა იცით რა ძნელია მეფობა ქალის მარკიზას რატო მაქვს სურვილი კურტიზანს გავდეს და თუ კი მასაც შეეპარა ფიქრებში ბზარი სიყვარულისთვის ხარს გაიღებს ო თანაც რამდენს გამოიტანეთ განაჩენი მე ვდგავარ თქვენს წინ ინკვიზიცია არ ხკარგავდა არასდროს ძალას მზის ნატეხს მაინც თან წავიღებ სიყვარულს ჩემს წილს რადგან ის ბიჭი ქვას ვერ მესვის სცემდებს რომ მალავს ვარ მათხოვარი ხელგაწვდილი მეფე ვარ ლირი გვირგვის და შიმშილს ერდროულად დაღლილი ვტირი ვარ კალიგულა ბალთაზარი ნერონი თავად თუ დამჭირდება წიხს დავაჭერ მონას და თავად მაინტერესებს ყველაფერი რადგან ვარ ევა ფეხზე მკიდია თუ ედემში ვერავინ შევა ვართავად ლამა უცნაური ცოცხალი ღმერთი და ჩემს სამყაროს მე განვაგებ მე ერთადერთი ვარ ანგელოზი ხან ეშმაკი მაცდური ფრიად და ჩემს უმსგავსო მოქმედებებს სულ ვუწერ ფრიად მაგრამ არა ვარ ვეჭვებისგან მოკლური მავრი და სიყვარულის არ დამყვება ნიადაგ ჯავრი ვერ შევიცოდე კალიგულა ნერონი ლირი დესდემონასთან ერთად ისევ სიყვარულს ტირი მათხოვარივით გამიწვდია ორივე ხელი და ეჭვებისგან გაგიჟებულ ოტელოსველი